Bilišim skoro, sa je to binaš. Хода, аме зобелна, сега ајхле ме роб гитхаро, инастаро, витом чуен гвечкарева, биназе са нахават ми удиварда, има сан моира парага. Да ме му уцере кагалзе хели. Да ми арц ави китхес кагалзе. Тур ме, има дацераро, ме танахмаро бина амас мирце. Амам пирикит, момат оро, бини сашонелат ми удиват, вишове да му мицере хели. Но бина гигидот. Хода ме давчи кучаши. Мери родавчи Тбилиси исаракуя. Хан еклесиаши давдиоди, хан цанилеби рагацеби ай қидуловди, ваҷробди да масал хамискира арис 2 лар. Да вихтиди аси 2 лар там чем пенсиястан эс. Батумши мииси чамовдивар. Ай магалта китхен худа минахетко. Таусот ерти тве ху акава. Мери урте мивдивар. Магас нишолвара тел батумис халхи Тбилиси ар ари. 150 лар пенсия згэболовда. Мери а эсе ху матхоробда эс 5-6 ларамде сулараобас майнц. Тбилиси митхрес ру исам. Дагацқибиебто мушообасо дорникато. Да ерти твисо унда мицеода. Ме эхлада цинамде гецэв ро ерти тве моухвето да имас вачуко да амазе цинамде гецавет. Вичқи холме ро нета моухте да рагаца да 25 цели ари ро ам дгэши вар. Ёдлад ватумში ხართ თბილისიდან ჩამოდიხართ იქ რო ჩადიხართ რითი ხართ დაკავებული რა საქმიანო იქაც ყوარი ეკლესია ასეთი ეკლესია ყوარა დიდუბეშია წერეთელზე დედა 20 წელია გადამეცვალა მამაც 25 წელი გადამეცვალა და ანძმა აქვს ძმაც მოკვეთილი ხარ ეკლესიაზე 20 წელი აი ბიზაშვილი ხარ დედაშვილი ხარ მაგრამ ჩემთან არავის კავშირი არ აქვს იმიტომ რომ ჩემთან შედარებით ისინი კარგად ცხოვრობენ და მე არ კარგია. მე რომ მიყავ დედაშვილთან და კარგად გინდა იგივე ბიძაშვილთან და რო არ გერო არ მიიღებს რანერად. სოციალურ დახმარების მიღებაზე გავა ხო განცხადება თბილისში დატოვებული. ის შეტანილი მას 60 ლარი რო მეკუთვნის ის ჯერა არ ვერ ავიღე. არა მაგ დანიშნო. არა მივდი ვარ, მოდი, წადიხარ, მოდი, მე იქ რო გავჭერდე, მე ხო უნდა დავჭერდე, რანიშნო მაგ აქ დავჭერდე, რაღაცა ხო უნდა გავაკეთო, ნუ ხამის ფული გავაკეთე. არა დესპენსია ხარ ხო? მე ფიქრობ რა გავაწლები და მოვკლე, ხა პატარა აღარა ვარ და 30 წელი ვარ ამ ნამი ხედავ შენ ვის რა შეჭირდები. მე თვითონ გადამავიწყე ის ბიზაშვილი ხო კონტაქტი რო არა მაგ იმედის თვალით რას უყურებ? არაფერს. იმედი არაფერს არ მაქვს. მარტო ვფიქრობ, დაღამდება, გათენდება, როგორც აი ძაღლი რო შევა და აი ესეთნაირად. მე ვინ უნდა გავახდი, გასამხდელი მე თვითონ ვარ აქ და მე არ აგერ მიჩერები ვარ კედელს. ხანდახან მეშინია გული რო არ გამისკრის, ხან ისეთნაირად ფიქრებში ვარ, რომ